გულიკო! როგორა ხარ გოგო? ხო? ტელევიზორში ვიქნები მალე. შენ კი ამბობდი რომაო მანდაო ვინ გამოგაჩენსო? აბა ჩართე. უიმე რუსთავი ორი. სხვაგან რა მინდა? ჩართე? ხო. ხომ იყურებ არა? აბა. კარგი. დაიწყეთ ბიჭებო, მე რას მიყურებთ, მიდი. მადლობა ბიჭებო. ვინ არის? ნუ მაჩუვით რო იყურებ, ეგ ეთერა არ არის. გამო დაგასტუკე. რა გინდა აქა ქალუშინ, ჰა? აი, ვალაგებდი აქაურობასა და ვიფიქრე, მერე მეთქი ცოტას გამოვწმე და მეთქი ხო, დიმა გამოწმინდე მაინდა-მაინც, შაურჩევია თავისი ასაკისა. გადი მოშვერდი აქედან ეხა დაგვაცადე. გადაღება დაიწყო ბიჭო აქანა და აბა არეულობა იქნება. ესეც როგორ გატრუნულია? აი, გაჩენებთ მეთქი. მიდი გვაცალე, ქალო, გვაცალე. ეიცა ბიჭო შენც რო შოუტებ ხოლმე ნუ ხარ ასე პირდაპირ დეიმნა ადამიანი. მო ქალბატონო ასე უნდა გამზადე და რო შოუხო მარჯვნივ იქიდან ყველა ქები გასწავლი საით უნდა გაღვიდე. მიდი. კი ბატონო, კი. მაროს უთხარი შამოიდეს დაიწყოთ ხო. ჭირი შენა. მე ამას აი ეს რა გონია თავი პაატა გულიაშვილი აი მიხი კიდე ეცეს იმასა ვინც აქ გამააჩინა ესა. აჰა, მიაყოლა ვაკოცა. აბა, მარა ეგონა. აბა დაუნათ არის მეთქი, პაატა გულიაშვილიო. მე ვერც ამჩნევ. რო მე ეხლა რაც არ მაიდგინე 24 საათი რო სახლში გიზის ეგა. არ იცი, არ იცი, რა, მიდი მივხედოთ საქმისა ბიჭო, აღარ შამინდა. ქსოვრელებო. თქვენ რა კიდე ბიჭო, ეთერა ჭკუაზე რო დადიხართ. გიო, შენი მიკვის და აგე გოგიას, ესენი ხო გავიგე. ერთი ამბავი, ასაკი ერთი მეორე. დაკლოდებოდით რა იყო? ჯო არ იცი რომ ეგ არ იწყებს გადაცემას, ა? არ კი ისე ბიჭო, კაი შენც ხოლმე ბიჭო რო იცი ხოლმე ეს ის რა გახურად მიადგე პირდაპირ. მორიდებული ხალხი არიან ბიჭო. ო, ძალიან, აი ეს, აი ეს არის მორიდებული, მაგარი, აი ეს, ო, იქეთი მორიდებულია, იქეთი რომ რავი რა. ხო რა, უმროსი ქალი არის, ახლა არ უთხრეს რო არის ბიჭო, რა მოხდა რაც. რა ქვია, არა ეხლა ეტყოდნენ თუ არა, მე არ ვიცი ეთერა რა გითხრათ, ალაზანში გადახდით თუ უნდა გადახტნენ თუ რა უნდა. მეთანხმებიან ჩუმად არიან, შეხედე. აი. მიდი, წაიკითხე ჩიტო ვიცი. მიდი, კაცო, მიდი, ჩვენი ჩასატარებელია ეს ამბავი. მიდი ჰა. აი მაგაზე როცა დაგზარდე, მაშინ ჩამაგდე ეთერას ყრაში შენ ჩემო ძამია. მე ვიწყებ და ვაღრე. მიდი. გადასწარევი ამბავი უნდა გითხრათ. მიდი ჰა. თბილისის. ხო? თბილისის. ხო. შემოვლითი გზა კეთდება თურმე. ვა. კაი ბარძგვალა მონაკვეთი და შეგეძლება სულ აღარ შეხვიდე შიგით. ისე უარი ვერ. გაგვიანებულია. გაივსო უკვე ჩამოსულებითა და გინდა ეხლა აქედან შემოუარე და გინდა იქიდან შემოუარე, ეგ არის გადაპენდილია დამთავრდა. არა და მე რა მიკვირს ძამია იცი. მე მეგონა მაგ გზა კაი ხნის გაკეთებული იყო. იმიტომ რომ თბილისში წამევედი ჩემ ჭკუაში და კი მოხვდი შენთან. ო, არსებობს რომ შევიარე იმ დედაქალაქი. მე მაგ გზაზე არა. მიბაძეს გურჯაანს, მიბაძეს. როდის მიხვალ თქვენა დედაქალაქები გურჯაანი დონემდე მე არ ვიცი. აი არ ვიცი. მაგათაც ხო გაუკეთე შემოვლითი გზა და მაგიტო გეუბნები. დედა ეს რა ცუდი ნიუსი არის ძამია შენ რა. ანუ რა გამოდის დასავლეთში რო წავალ. ხო. დიდუბინსფენოვანს ვერ გედევიკესავ გრანჭებში. არა, არა, ეგ ხო, მაგრამ ბევრი დადებითი მხარეც აქვს, ეხლა მაიხედი აქ შენ. მაგალითად. გეუბნები. ადრე ბათუმში რო მივდიოდი და ბინი ხაზე იკარო დამირეკამდა, სადა ხარო? თუ აღარ მოდიხარ გავაქირაებ ამ კოიკებსაო და ეგ ეშენა. ვეტყოდი თელავ გამოვცდი. და ერე გამდაკიდე, ვეტყოდი თბილი გამოვცდი. და ერე გამდაკიდე, გორს გამოვცდი. და ერე გამდაკიდე, სამტრედიას გამოვცდი. მე შენი დედა გაიგე შენა, აი ეგრე ველაპარაკ. ეხლა ადვილია. სადა ხარ? ტრასაზე ვარ, ტრასაზე! всё, რაღაც წაიკლავს თვისა რა. კი, მართალი ხარ. ეგ პლუსი აქ ნამდვილად. მაგ შემოვლითი გზებით ქალაქებს შორის დრო ისე მცირდება. თელავიდან ქუთაისში რომ მიდიხარ, მცხეთიდან უნდა დარეგო უკვე დაიწყე ცხელები. ამოუშვ ცხელი. ვაიმე, მაგ დღე მამას რო თელავიდან ქუთაისში საქეიფს რო დამპატიჟებ და წამიყვან შენა მენა რა. ვიმე ბიჭო. მოვა მაგის დროს ძამია გამოზაფხულდეს და მოგიკვდეს ჩემი თავი. ეგ გენაცვალე. აი, შენი თავი ნუ მამიკვდა, როგორღა წამიყვან ბიჭო, თუ მამიკვდება შენი თავი, ჰა? ვიმე ბიჭო, რა ვაჩარიტინო. გამოთქმა ბიჭო, მასე ნო ჯვარი არ წერია დედა რა ბიჭო. მამკლა ჯუ ამისმა ქარაგებმა რა, აღარ შამეძია. მოკლედ ხალხო, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ესე იგიო, ერთმა ყოჩაღმა კაცმაო, კუმბარი ფორმის სანთებელითო მაღაზია დააყაჩაღა და ორი ბოთალი არაყი წაიღო. კუმბარი. ისე არაყს კიდალებდა კაცი, მაგრამ არც ფული მაქვს და არც მაშინ ცეცხლი დალიეთ თქვენა. ეს კიდე აქ არის კაცო. რა გინდა ქალო გამაგებინე მამაშორე მარო გოგო მამაშორე დედაშენი ბიჭო. დედა, რა გინდა, რას აკეთებ ახლა? უიმე, სულ დამავიწყდა რომ გადაღება მიდის. რა არ გინდა შენ კიდე რა შეჭამები ბიჭო თვით? ალაგებს ქალი სხვას რას აფუჭებს, ა? მიდი კაცო გაიყვა იქითა ერთი რა, გადართე სხვა ასე უკვე კაცო. ხალხსა უშასები გონია ტელევიზორში ვერ ახედავ. დაჯი აქა რა. კარგი, ხო, რა იყო? რაო, სანთებელა ბომბითაო, ვითომაო, კაცმაო, კაცო არაყი მაიპარა. შენ ეგ რა მიყვარხარ ჩემო დაია, შენ გენაცვალე გვიჯნები. რა მოუცებ ჩერთო საქმეში. შენ გენაცვალე მე. კი, მასე ყოფილა. კიდე კაი ნაღდი ყუმბარა არ ქონდა. თორე სასაყულებელსაც წაიღებდა მაქ იმნაირი. ხო, თან კიდე ეტყობა, მანამდე ქონდა ჩართული არაყი თორე ისეთ რამეს ეხლა ფხიჯელი რანაირად მაიფიქრებდა ჯო. ასე იქნებოდა კი. ამბობენო რომ კბილამდე ყოფილა ეგ კაცი თურმე შეიარაღებული. რასო? ეს სანთებელა ბომბი ხო ქონდა? მერე? კიდე ქონია საწუწავო წყლის თოფი. რასო? კლოუნის საჭყვიტინუები, გამყიდველის დასაბნევად და კიდო კატა. ე, კატა რაღა ჯანდაბად ედოდა? რა თუ ნუ. ძაღლი რო გამოკიდებოდა იმის დასაბნევად. კატას დეიბნა ძაღლი. აჰა. ნეტა სად იყიდება ეგეთი ყუმბარი ფორმის სანთებელა, ჰა? ხო არ იცით ვინ მა? ზეგენს მოიშორებდი სახლიდანა და დამჭირდება ეგა როგორც ვატყობ. ეგეთი თუ არ იქნება? იყოი ნაღდი, არც ეგ არის პრობლემა. ევო გავქრა შეიძლება 40-მდე არ ჩამოვარდეს დაბლა. ნუ კაია ვერ. ო, ეგრეა. ზებრაში რო გავა. ნაწილ. ნუ, როგორ მელასავით იყურება? ამას სხვაფერი მოუწევია. არ დაგვიმთავრები. არა. ჯერ არ დაგიმთავრებია. გეუბნები, კარგი რა, დედა, მართლა და მართლა. გადი, გო, გადი, იო, აუქშიე მაინც, რა დღეში? კარგით, რა შააწუხეთ გული? კარგი, გავალ, ხო, გავალ. გულიკო, კარგად იყავი. გენაცვალე კარგად. მიდი, უკან გადი, უკან და ჩაურიე იმ ჩახრაკულს. გავედი, ხო? მიდი. გავედი, ბიჭო, ერთი პრობლემაზიო, კითხო, სად იშოვობ მოსაცემი? ეტყობა ეგა ვიღაცას ეპრანჭება. არავინ არ მამითრიო საქა სახლში იცოდე მაგანი. ან საერთოდ ეგ გულიკო ვინ? კი, ჰე? ძალოა ჩემია, როგორ თუ ვინ არის. ეტყობა ტელევიზორს აყურებინებდა და იმიტომ. ო, აბა გულიკო ეხლა მერე მოусმინე, როგორი ამბავი მოგიყვეს? ჩელეს ქალაქ კალამაში თურმე? ჩელე არა, ის ჩილე, ჩილე. მოფერები ჩელეტან ხო. ერთი სული აქვს რომ დედამისი გამაამზეულოს და იმიტოა ეხლა ემი ჩაწყობილი იქნება. ჩილეს ქალაქ კალამაში თურმეო არასოდეს არ უწვიმიაო. ო. ხო. რო. ესე იგი მან და აზრი არა აქვს ვერიკო ტურაშვილი კონცერტის ჩატარებას. გოგო კაცო ეხლა ვერ დააცვლებს მან და წვიმა მოგონებებსა და აბა რა სად იმყერებს გოგო რავი არ ვიცი. შენ გენაცვალე ჩელეს და კი არა და ჩილეს და კალამას ნუ გამახსენებ ზამია. მან რო ზონდიკების ცეხი გავაკეთე მე. ზონდიკების ცეხი. ჩილეში? ხო, კალამაში. მისმენა ხო ვერ წამემიდგი წელი მაგის დედა. რა გოუხდათ ერთი ბაყაყი მიაგნისე საცხა მოსეგვე და წამოვა თავს რა ყველაფერი მე უნდა გასწავლო. მე მიასნიგვე გავიგე და მოსნეგვე რაღა. მოსნეგვე არის მიასნიგვე თუ არ გამოგდის მერე მოსნეგვე. ანუ განზრახ მკვლელობა. ახლოვეთ მე. ოიმე. დაიცა აბა ეხლა ბალღები ჟუჟუნა წვიმის სიმღერასა როგორ ამღერიან იქა? როგორო და ჟუჟუნა დეიდა მივიდა და ლიმონათები დაღვა რა ბიჭო. ეს არ არის დედამისზე ნაკლები, ძალიან არეული მაქვს ოჯახის საქმე რა. მიდი გააგრძელე, ნუ გააგრძელე, რაღაცა აქვთ ნაჭამი, მოწეული, ჩაყრილი. ხო, მაგრამ უდგა ულაშო გადარი. გადავიდეთ კრიმინალურ ამბებზე. მამ ბამ. ხო. ნიდერლანდებში. შენც გამორტყმული გაქვს ნაფაზი. რა ხდება აქ? კანფეტი ვიდღვინო მა? ესმის ბიჭო. ნიდერლანდები ხო იცი? მე ხო და მადან არის ლაპარაკი. ნიდერლანდებში თურმე ქურდებმა მუზეუმის კარი ააფეთქეს. აჰა. ააფეთქებეს. ეგ ააფეთქებე? ხო, არ არის კაი ამბავი. ააფეთქებეს მუზეუმის კარები და რომაული ოქროს მუზარადი მოიპარეს. იდე? ძალიან მაინტერესებს დარაჯი ვინ იყო კაცო? მაგარი ძილის ცოდნია, ხო იცი? მუზეუმის კარსო რო ააფეთქებ და ვერაფერს გაიგებ. ეხლა მიხო. შენ ხო არ იყავ ბიჭო? რასა, ქარო, იქ რო დარაჯი მე მყოფილიყავ ეხლა, დიდი კოჭით ვიგელაპარაკა აქ. ხო დამშლი და ეხლა უყურე რა, ბიჭო, ვერ არიან ეგ ქურდები ხალხო კარგათა, მაგ მუზარადით მაინც ვერ ივლიან გარეთა და რაც შეფერებათ უნდოდათ, ის რო ჩამაიფხატონ, ხო იციან რომ მაგით წამოღებულია. განათლებული კაცი რო იქნები, უჯარად მიხოს. აი ეხლა კიდე ისა კიდე. ეხლა თქვენა მართლა ადეგერიო წესიერად იყავით რა. და ისა კიდე აგ ის სუბიექტი არ მოგაყოლოთ ზედა. ამ შემთხვევაში ეთერაზე იყო. კაი დამია, კაი, კაცი, კაი. გადავიდეთ ისევ მივყვეთ იმ თემას. წარმოიდგინე ეხლა ისე შენ ეს მუზარადი ადრე რომელიღაცა რომაელ იმპერატორს ეფარა თავზე. მეორე? რო წამოახედა ახლა არ დააფარებდა ყველაფერს მუზეუმის მძარცველებს თავის დარაჯიანად ყველაფერს. მან სხვა რაღაცაში იყო საქმე. აი რაში? თავიდანა ეგენი სხვა რამის მოსაპარად შევიდნენ მუზეუმში, მაგრამ სიგნალიზაცია რო ჩეერთოთ არა, თავზე დაიფარეს მუზარადი რო არავის ეცნო. იგე? აი ეგრე. დაადო ქალმა ანალიზი. აჰა, აი ამ თემაზე კიდე ერთი ამბავია, ნახე. აბა? 42 წლის კაციო, 12 საათი განმავლობაშიო 42 მუზეუმ ეწვია და გინესის რეკორდი ჩაამყარაო. 43 საათსაც ეწვეოდაო. ანუ 43-საც ეწვეოდაო, მაგრამ აბა ის ერთი ხო აფეთქებული იყო იქა და რაღაც ჩემ ფეხები შევიდოდა იქ. ვერ შევიდოდა. აი ეგ მუზარადი გულით ვინა. ანუ რო დავითვალოთ ახლა ერთ საათში ნახულობდა სამ ნახევარ მუზეუმს. ეგრე გამოდის. რო გადავთვალეთ. რას არ გააკეთებს კაცო ადამიანი ხელოვნების სიყვარული გამო, კაცო რას არ გააკეთებს. რა ის ხელოვნების შემოდაია. ხელოვნებული სიყვარულის გინესების რეკორდებში მოხვედრისა გააკეთა მაგი. თუ არა არც ერთი ექსპონატი არ ემახსოვრება მაგას, მამკერი თავი თუ გინდა. რის ნახვას ასწლებდა ნეტა შიგა. გაეწი გამოწი დარაჯისა ეხლა მეტი რა უნდა ენახა ეხლა აბა ეგრე შაირბინე გამაირბინე. რა ვიცი აბა რა ვიცი. მე კიდე მგონია რომ შეყვარებულისთვის ეძებდა აი რამე საჩუქარს რა. იმიტომ დარბოდა ეგრე გიჟივით ა. ეგრე მგონია. რა ეჩქარებოდა მე მერე რა. შენ რა თქმა უნდა რომ არ გახსოვს. ხვალ რო ვალენტინობა ეგ დაგავიწყდა? ჰა? ალენტინობა კი არა, ვალენტინობაა ჯერ ეს. ვალენტინობა, რო არ გინდა არ გაიგებ. დედა მამკალიც ყოველმა კაცმა რა არ გამახსენდა ბიჭო, რა გამამჩა მაგ. მეც უნდა გაჩუქო ხვალა რამე, ანუ მაგი გინდა ეხლა შამამი არის? შენგან ბოლოს საჩუქარი იგე ჩვენ ნიშნობაზე მახსოვს, მეტი არა. ბამბანერკა რომ ამიტანე და ისიც შენ არ შესჭა, მე ორი ცალი ძლივს ხარ შემხვდა. რასა, ქალო, მაგას სორტის გემო დღესაც მაქვს. ხო, არა, გემახსოვრებ. უმადურო შენა. იქეთი კოხტა სიმღერა რო ჩაგაწერინე იმათან რაფაელ კარაულაშვილთანა რო შაგარიგე, ცუდი იყო ეგა? აბა თქვი. მომისმინე თქვენ გენაცვალეთ, კაი ეხა ჩემო ძმები, ნუ ატეხებთ ახლა ვალენტინო მოდის რო ერთმა ადამიანმა და თვითონ ვალენტინას ვეტ პატივი. ხო და ნუ დავხოცავთ ერთმანეთს, გადასარევი სიმღერა გამევიდა მაგ და მაგას ჯობია. შენც კარგად გცოდნია გიტარაზე წაკვრა. მაინც ქუთაისი ბაფთიანი გიტარა. რა ლაპარაკობ, რა ვარც მე მეცა გამომჟღავნების ნიჭი ეგრევე. თუ არა, ახლა კი არ მებიბის. მოკლედ ხალხო. კაი სიმღერა ჩავწერეთ სიყვარული დღეთან დაკავშირებით. ეგე ჩვენა და რაფაელა კარაულაშვილი იქნება. მე ეხლა ტყუილა ურტყაპუნებ იმ პიანინოზე, არ ვიცი, ეგრე გააკეთეო და ვაკეთებ და დანარჩენი ნახეთ თქვენა. დანარჩენი ნახეთ. ბიჭებო, არ გაინტერესებთ? აჰა. აბა, მე მზადენით.